საქართველოს დემოკრატიას წარმოადგენს მთავრობა, რომელსაც ირჩევს ხალხი და რომელიც ემსახურება ხალხს. ჩვენ ვირჩევთ ჩვენს წარმომადგენლებს პარლამენტში და სხვადასხვა ხელმძღვანელ პოზიციებზე, რათა ჩვენი სახელით მიიღონ გადაწყვეტილებები. თუ ისინი არ მოქმედებენ ჩვენს სასარგებლოდ, მომავალ არჩევნებზე ჩვენ ვირჩევთ ახალ ლიდერებს. ინგლისში ამტკიცებენ, რომ მათ შექმნეს პირველი საპარლამენტო დემოკრატია 1215 წელს, როდესაც შეიმუშავეს თავისუფლების დიდი ქარტია და დააფუძნეს წარმომადგენლობითი საბჭო, რომელმაც შეზღუდა მეფის ძალაუფლება. მაგრამ იცოდით, რომ 31 წლით ადრე საქართველო თითქმის იქცა საპარლამენტო დემოკრატიის აკვანად. 1184 წელს ყუთლუ არსლანმა, დიდგვაროვანმა თამარ მეფის კარზე და მისმა მხარდამჭერებმა მოითხოვეს ისნის კარვის შექმნა, რომელიც საკანონმდებლო ორგანოს როლს შეასრულებდა. არსლანს ეს არ გამოუვიდა, ამიტომ ბრიტანელებს უნდა მივაწეროთ ეს ისტორიული მიღწევა. თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ, რომ ქართულ ხალხს დიდი ხნის წინ სურდა საკუთარ ხელში აიღო მართველობის სადავეები. ჩვენი დღევანდელი მართველობის სისტემა ბევრი დასავლური დემოკრატიის მსგავსია, თუმცა მსოფლიოში არსებობს მკვეთრად განსხვავებული მართველობის ფორმები. ზოგჯერ ერთი მართველი ან ადამიანების მცირე ჯგუფი ფლობს სრულ ძალაუფლებას, ან რელიგიური ლიდერები იღებენ სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის გადაწყვეტილებებს. საიდან ვიცით, რომ დემოკრატია მართველობის სხვა არსებულ ფორმებზე უკეთესია? ის ნამდვილად რთული სისტემაა და მოითხოვს არჩევნებს, რომლებიც ზოგჯერ ინტენსიური მღელვარებითა და კონკურენციით შეიძლება ხასიათდებოდეს. ახალი კანონების მიღებას შესაძლოა რთული და ხანგრძლივი მოლაპარაკებები და ზოგჯერ პოლიტიკური ვაჭრობაც უძღოდეს წინ. დემოკრატიის მთავარი უპირატესობაა ის, რომ გადაწყვეტილებები მიიღება საზოგადოების უმრავლესობის ინტერესებიდან გამომდინარე. ხოლო ავტორიტარულ სახელმწიფოებში პირადი ინტერესები ან ძალაუფლების მქონე რამდენიმე ადამიანის შეხედულებები იმარჯვებს. დემოკრატიულ სახელმწიფოებში უკეთ ხდება ადამიანის ინდივიდუალური უფლებებისა და თავისუფლებების დაცვა, ეკონომიკური ზრდისა და კეთილდღეობის ხელშეწყობა, ადამიანების ჯანმრთელობისა და გარემოს დაცვა და ახალგაზრდების განათლების ხელშეწყობა, რათა ისინი ჩამოყალიბდნენ აქტიურ მოქალაქეებად და წარმატებას მიაღწიონ საკუთარ პროფესიებსა და საქმიანობებში. დემოკრატიულ სახელმწიფოებში არსებობს დამოუკიდებელი სასამართლო, რომელსაც ადამიანები მიმართავენ დახმარებისთვის, როდესაც ხელისუფლების რომელიმე მოქმედებას ღუდავს მათ უფლებებს. დემოკრატიულ ქვეყნებში, სადაც ადამიანებს თავისუფლად შეუძლიათ საკუთარი აზრის გამოხატვა, ყვავის ხელოვნება, კულტურა, ინოვაცია და მეწარმეობა. დემოკრატიის უპირატესობას უნებლიეთ აღიარებენ ყველაზე უფრო არადემოკრატიული ქვეყნებიც კი. მრავალი ქვეყანა, სადაც ავტორიტარული მართველობის ყველაზე უარესი ფორმებია გავრცელებული, თავს მაინც დემოკრატიებად ასაღებენ. ჩრდილოეთ კორეა საკუთარ თავს სახალხო დემოკრატიულ რესპუბლიკას უწოდებს, თუმცა ამ სიტყვებს საქმით ნამდვილად ვერ ამტკიცებს. დემოკრატია არ არის ადვილი და ხშირად არც მაინც და მაინც სასიამოვნო სისტემაა, მაგრამ ის ყველაზე კარგი ფორმაა საზოგადოების უმრავლესობის ინტერესების გასატარებლად, რადგან ის სწორედ ამ ინტერესებს ეყრდნობა. ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ვინსტონ ჩერჩილმა თქვა: „მართველობის ბევრი ფორმა გამოიცადა. არავინ იკატუნებს თავს, რომ დემოკრატია სრულყოფილი და სრულად გონივრული სისტემაა. ნამდვილად, ბევრჯერ თქმულა, რომ დემოკრატია მართველობის ყველაზე უარესი ფორმაა. თუ არ ჩავთვლით ყველა იმ მართველობის ფორმას, რაც კი ოდესმე გამოგვიცდია.“